Christe აღდგა. Christe აღდგა. Christe აღდგა. დღეს არის მეხუთე კვირა წინვალე აღდგომიდან და ამ კვირას ეწოდება სამარიტელი დედაკაცის კვირა. მე თვითონ სახარების შინაარს დაწვრილებით აღარ მოვყვები, იმიტომ რომ ეს არის ძალიან საინტერესო საუბარი და ძალიან საინტერესო ყველა კუთხით დრამატურგიულადაც და რაც თავარია ეს არის იგავური თხრობის რაღაცა ბრწყინვალე მაგალითი, აი მარგალიტი ნამდვილად რას ნიშნავს იგავური თხრობა, როდესაც იესო ელაპარაკება წყალზე ამ დედაკაც ქალბატონს, რომელიც მოვიდა ჭის ასავსებად და მას ესმის ყურში წყალი, ჩვეულებრივი წყალი, რომელიც ჭიდან უნდა ამოიღოს, ხოლო იესო კი ელაპარაკება ცხოველს ყოფილი წყლის, ანუ ბოლოს ეუბნება, რომ მე რომ წყალი, რომელსაც მე მოგცემ, შენ ის წყაროდ გადაიქცევა შენში და შენ უამრავ ადამიანს და უამრავ ადამიანს ამ წყლით მწყურვალ ადამიანს დაარწყურებს. და ეს ხალი უნდა მომეციეს, წყალი, ოღონდ თავიდან იყო ლაპარაკი იმაზე, რომ ეს წყალი როგორ უნდა ამოიღონ ჭიდან. იესოს არა აქვს თოკი, იესოს არა აქვს კასრი, ამ ხალხს აქვს ეს ყველაფერი და მე აღარ მოვყვები ერთს უბრალოდ ხაზს გავუსვამ, რომ ეს ხდება სამარიაში. სამარია, რომელიც იყო უკიდურესად მტრულად განწყობილი ებრაელების მიმართ. რა თქმა უნდა, ეს ებრაელების აპარტავნებისგან იყო გამომდინარე. სამარიტელები ესენი იყვნენ, ესე რომ ვთქვა, თანამედროვე სიტყვებით, ერეტიკოსები, არასწორი სწავლებით გადაგებდნენ ბიბლიას და ამის გამო ებრაელებს ისინი ეჯავრებოდათ, ეზიზღებოდათ და სამარიტელები არანაკლები ზიზღით პასუხობდნენ და საკმარისი იყო ებრაელი ჩაეგდოთ შემთხვევით ხელში თავის ქვეყანაში, რომ შეიძლება სასიკვდილოთაც ეცემათ. აი ძალიან ესე იგი აგრესიულები იყვნენ და მიუხედავად ამისა იესო და მისი მოწაფეები წავიდნენ სამარიაში და აი სწორედ მოხდა ეს შეხვედრა, მე ხა აღარ გავაგრძელებ ამას, მე მინდა მთავარი რამ გითხრა თვითონ ამ სამარიტელი დედაკაცის შესახებ. ეს იყო წინასწარმეტყველება სამარიაში იესოს მისვლა და იესოს ამ ქალთან შეხვედრა, ამ ქალბატონთან და ამის სახელსაც მოგახსენებთ რა მნიშვნელობა აქვს. ეს იყო წინასწარმეტყველება, ეს იყო ორმაგი წინასწარმეტყველება, ეს იყო პერსონალური წინასწარმეტყველება ამ ქალბატონის შესახებ. და ეს იყო ზოგადი წინასწარმეტყველება წარმართების ეკლესიაში შემოერთების შესახებ, იმიტომ რომ სანამ არ აღდგებოდა მკვდრეთით იესო აი აღდგომამდე თავის მოწაფეებს ეუბნება, რომ გზასა სამარიტელთასა ნუ მიხვალთ, ანუ წარმართებს შორის გზასა წარმართასა ნუ მიხვალთ, იმიტომ რომ მარტო ებრაელებში, პირველ რიგში ებრაელებს უნდა უქადაგოთ ქრისტიანობა და თვითონ მიუხედავად ამისა, ეს მისი ქადაგების დასაწყისია, ერთ-ერთი პირველი, რასაც მოიმოქმედებს, მიდის სამარიაში და ხდება აი ამ ქალბატონს და ამ მისი სახით მთელი ქალაქი შეიკრიბება შემდეგ ამ ქალის წყალობით, მიდის მას და ამითი ეს იესო წინასწარმეტყველებს წარმართების შემოსვლას ეკლესიაში და ეს არის სინათლე. ეს არის სინათლე, რომელიც მოეფინება უკვე მთელ სამყაროს. იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ებრაელები რჩეულიერი იყვნენ, რა თქმა უნდა პირველ რიგში მათთვის იყო ეს მესია, რომელიც მოვიდა მათ გადასარჩენად, მაგრამ რა თქმა უნდა ესახებოდა მთელ მსოფლიოს და აი მსოფლიოს შემოსვლა ეკლესიის წიაღში ეს არის სინათლე და სწორედ ამ სამარიტელ დედაკაცს სახელი ერქვა ფოტინე ბერძნულად, რაც ქართულად ნიშნავს სინათლეს, ანუ ეს არის ნათელა, ანუ ეს არის ნათია, ეს არის ყველა სახელი, რომელიც სინათლესთან არის დაკავშირებული და ასევე ეს არის პერსონალური წინასწარმეტყველება, იმიტომ რომ იესო, როდესაც ეს ქალბატონი უნდა მოსულიყო, რა თქმა უნდა წინასწარ იცოდა ვინ და სახარებაში სხვაგან წერია, ვინ და რაბამი დედაკაცი შემოეხების მას, ანუ როგორი ქალი მოდის და ეს იყო ქალი, რომელსაც იესომ უთხრა ყველაფერი მის შესახებ, ყველა სიმართლე, ის რომ ხუჯერ იყო ეს ახალგაზრდა ქალი გათხოვილი, წარმოიდგინეთ როგორ იყო და მეექვსე ყავდა კიდე, ქმარს დაუძახებოდე, შენო ქმარი არ აკავსო, ხუჯერი ყავი, გათხოვილი და ვინც ახლა ყავს ის შენი ქმარი არ არის. წარმოიდგინეთ, ეხლა როგორ ქალზე არის ლაპარაკი, ქალი რომელიც თავისუფლად ცხოვრობს შეიძლება ითქვას და აი ამ ქალს იესო უკადაგებს. რატო? იმიტომ რომ აი ისევ აი დღევანდელი სახარებიდან ჩანს, რომ ეს ქალი
მიუხედავად იმისა, რომ აი ასეთ ახალგაზრდულ ასაკში, ასე თავისუფლად ცხოვრობს, მიუხედავად იმისა, ეს არის საოცრად განათლებული ქალბატონი, მას აქვს საღვთისმეტყველო განათლება. საიდან? ამის ახლა თქმა ძნელია, მაგრამ ჯერ ერთი რო გაიგო და მიხვდა, რომ წინასწარმეტყველია, ვინც მას ელაპარაკება, ის დაუწყებს სახარების და უბრალოდ სახარების არა, ძველი აღთქმის შესახებ საუბარს, იაკობმა ამოთხარა ეს ჭა და აი ამის შესახებ დაუწყებს საუბარს და დეტალურად დაუწყებს გამოკითხვას თაყვანისმცემის შესახებ და მერე როდესაც უკვე მიხვდება, რომ იესო წინასწარმეტყველზე მეტია, მერე ეკითხება, რომ მე გამიგია, რომ მესია უნდა მოვიდეს, ქრისტე. ხო არ იცი ამის შესახებ რა. უკვე თვითონ ფაქტიურად იცის, რომ ქრისტეს ელაპარაკება და ამის შემდეგ ქრისტე გამოუცხადებს მას საკუთარ თავს. ოღონდ ეს იყო ნაწილი, რაც უკვე მომხდარი იყო, ის იცოდა იესო, მაგრამ მან იცოდა რა მოყვებოდა ამ ქალის მოქცევას. და აი გაივლის რამდენიმე წელი, აი ამ ამბების შემდეგ ეს ქალი უკვე მერე მოგვიანებით გახდება პეტრე მოციქულის მოწაფე და თავის საღვთისმეტყველო ცოდნას კიდევ უფრო მეტად გაიღრმავებს და ბოლოს გახდება ძალიან ცნობილი ქრისტიანი, მთელი თავისი ოჯახით, თავისი შვილებით, 5 ჯერ იყო გათხოვილი და ბევრი შვილი ყავდა ამ ქალბატონს და რომში გახდება ცნობილი მისი სახელი. და ნერონი, იმპერატორი, დაიბარებს ამ ქალს, დაიბარებს თავის ვაჟთან ერთად, რომელიც ვაჟი ვიქტორი, რომელიც სხვაგან ცხოვრობს და არის მხედართმთავარი და ვიქტორის ქრისტიანობის და ქადაგების ამბავი იმპერატორის ხურამდე მიაღწევს, დაიბარებს ამ ქალს, რომელიც ასევე მთელს იმპერიაში გახდება უკვე ცნობილი, ვერ აჩერებენ, ისეთი ქადაგებელია, თავის დებთან ერთად და აი წარმოიდგინეთ ესეთი სურათი. ეს მოდის ნერონთან და შემოდის რომში თავისი ამალით, თავისი უამრავი შვილით ვიქტორის ხამხრიდან მოდის და ისინი ერთმანეთს ნერონთან შეხვდებიან. მოდის თავისი ამალით და მოდის ულამაზესი, უბწყინვალესი ქალბატონი და აი ესე არის აღწერილი ეს ამბავი, რომ რომში აი მოძრაობა შეჩერდა, ყველა ამათ უყურებს, რომ რა ხდება. ეს აი ესეთი ამალა საზეიმოდ მიემართება იმპერატორთან. და იქ მოვა ვიქტორიც, იქ შეხვდებიან ერთმანეთს და ნერონი ესე იგი შესთავაზებს, რა თქმა უნდა, რა უნდა ქნეს სხვა, შესთავაზებს, რომ ქრისტიანობაზე უარი თქოს. და იქ საოცარი ამბავი ხდება, ესეთი ისტორიული, რომელიც მერე კიდე განმეორდება ისტორიაში. ეს ნერონს შეაკითხებს სახეში. წარმოიდგინეთ ახლა ამ ნერონზე აღარ გავაგზავნებ, ყველაფერთან ერთად თანავატყოფი იყო, მანიაკი იყო ნამდვილად. და ამ ნერონს სახეში შეაკითხებს, წარმოიდგინეთ. ამას მოყვა მერე კიდე ბევრი, მე არ მოყვებით ეს, იმიტომ რომ პუტინი იგივე ნათელა არის ერთ-ერთი პერსონაჟი სახარებაში ძალიან მნიშვნელოვანია ეს ამბავი, მაგრამ ასევე სხვა დღესაც არის მისი ხსენება, ჩვენ ახალქალაქში მისი წმინდა ნაწილით გაგვაჩნია და იქ არის აღწერილი ეს ყველაფერი, რასაც მის ცხოვრებაში, რასაც ახლა გიყვებით და აწამებს, ჭაში ჩააგდებს, მერე კიდე ამოიყვანი, კიდე აწამები და ბოლოს აი როგორ ჭასთან დაიწყო მისი ქრისტიანული ცხოვრება ამ პუტინი იგივე ნათელასი. აი ესევე ჭაში, შრალ ჭაში ჩააგდებენ და იქ დაასრულებს იგი თავის ცხოვრებას, აი ესეთ მიწიერ ცხოვრებას. და ხო ხედავთ ყოველ დიდმარხვის მეხუთე კვირას განსაკუთრებულად მოიხსენება, ეძღვნება აი წმინდა პუტინეს და წარმართა მოქცევას და მე კი გისურვებ ყველას, რომ აი ეს თვისებები, ორი განსაკუთრებული თვისება, რის გამოც მას ქრისტე გამოეცხადა, ერთი ის, რომ იგი საოცრად განათლებული და ნაკითხი იყო, ღვთისმეტყველება იცოდა კარგად მაშინდელი ძველი აღთქმის ღვთისმეტყველება და მეორე და ელოდებოდა მესიას და მეორე, რომ მას უკვე წინასწარ ჰქონდა ყველანაირი გადაწყვეტილება მიღებული, რომ თუ იგი იპოვიდა ქრისტეს
როგი მთელი არსებით მას მოემსახურებოდა და მთელ ცხოვრებას მას მიუძღვნიდა. აი ეს თვისებებია, რომელსაც მე თქვენ ყველას გისურვებთ. ვერთმა დაგლოცოთ ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგა.